ასე თუ ისე შეიძლება ითქვას, რომ თვითონ რომანი მოახდინა რაც სულიად განსაკუთრებული შთაბეჭდილება, იმიტომ რომ ჩვენი ქართული რომანის თანამედროვე რომანისტიკა არ არის განებივრებული ამ რანგის და ამ დონის წიგნებით შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ აქ ერთმანეთს შეერწყა სულიად განსაკუთრებული მხატვრული აღქმა, წერის მანერა, რომელიც არაჩვეულებრივია ჩემი აზრით, სრულიად განსაკუთრებული დღეს თანამედროვე ქართულ წერლობაში და რაღაც შინაგანია ისეთი მიწიდან, ერთდროულად ზეციდან და მიწიდან მომავალი სიბრძნე, სრულიად ინტუიტიური სიბრძნე, ინტელექტუალური და ამავე დროს სადღაც შიგნიდან ქვეცნობიერიდან მომავალი სიბრძნე, რომელიც სიცოცხლის რაღაც ისეთ შრეებს წვდება, რომელსაც ერთი შეხედვით აი ცნობიერით ადამიანი ვერ მიწვდება. ეს არის ქვეცნობიერში მოგზაურობა, შეიძლება ითქვას ეს წიგნი. ახლა მე ამაზე დავწერე წერილი, რომელიც როგორც როსტომასთან დამოუკიდებია და ამიტომ აღარ მინდა რომ ის წერილი კიდევ ერთხელ წავიკითხო აქ დაიბეჭდება. და თან კიდევ მაქვს ერთი მიზეზი, როგორც მე აღმოვაჩინე, არ მთავრდება დავუშვათ დაწერე ერთი წერილი, ხო? ამ რომანზე, რომ იქ ფიქრი არ მთავრდება. მე კიდევ ვიფიქრე, კიდევ რაღაც ახალი განცდა გაჩნდა, ახალი ემოცია წამოვიდა. მაგალითად მე წერილს მაინც ვიტყვი, სიტყვით როგორ წარმოვიდგინე აი ამ სამყაროს აღქმა. ეს არის სამი შრეა მოქმედი ამ რომანში, ეს არის ამბავი, რომელიც ძალიან საინტერესოა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დანაწილებულია და ესეც ჩემი აზრით რაღაცა სტრუქტურა არის, გრაფიკული სტრუქტურა, სრულიად უცხო კომპოზიციური, ნაწევრდება ამბავი და ძალიან დატვირთულია შინაარსობრივად. მეორე შრე ეს არის ემოციური შრე, როდესაც იკვრება კავშირი წერალსა და მკითხველს შორის და არ მთავრდება, ასე ვთქვათ, წერის ემოციის გადმოცემით, არამედ გრძელდება მკითხველის ემოციური თანაზიარობა და მესამე და უმთავრესი და რაც ჩემი აზრით უნიკალურია, ეს არის თვითონ მხატვრული ქსოვილი, ტექსტი, მთელი თავისი ნიშნებით, თავისი სივრცისა და დროის სრულიად განსაკუთრებული სტრუქტურით. აი ეს ტექსტი, ქსოვილი, არის ძალიან საინტერესო, უამრავი სახით, ხატით, ნიუანსით შევსებული, რომელიც შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანის თვალს ვერ შეემჩნია და აქ არის ზუსტად განაწილებული და იქსოვება, შეიძლება ითქვას, ეს ფერადოვანი სამყარო ნინოს ხელით და უფრო სწორად ნინოს გულით. აქ გულია განუცხადებული და გული მოქმედებს. აქ ვერ იტყვი ადამიანი, აი პირდაპირ გულთან კავშირი ყარდება წერილისა და მკითხველის. ასევე თუ გაქვს შესაბამისად შეგრძნების უნარი, უდანაკარგოთ მიიღებ ამ სამყაროს. თუ არ გაქვს იმ შეგრძნების ნაწილობრივ მაინც, მაგრამ ჩემი აზრით მე რატომ ჯერა და იმედი მაქვს რაში ცხოვრობ, რომ სრულიად რო ვერ მიიღოს ასეთი ადამიანი არ დარჩება ჩვენ სინამდვილეში, ისე არ არის ჩვენი საქმე, იმდენად ძლიერი წიგნია, რომ როგორი ისიც არ უნდა იყოს ადამიანი გამოფიტული, დაბნეული, დაკარგული შინაგანად ამ სამყაროში. ამ წიგნს მაინც მიიღებს ჩემი აზრით. ეხლა რაც შეეხება იქ მე მიმაჩნია, რომ ნინო არის სიტყვით მხატვარი, აი ესე წარმოვიდგინე, დახატულია აქ ეს ყველაფერი და აი ლეონარდოს სფუმატოს პრინციპი, ანუ ბინდის შემოაქვს სიმქარე, რომელიც თანაზიარობის განცდას იწვევს და იქ ყოფნის და რაღაცა ლურჯ ბინდში, ატომყაც ესე წარმოვიდგინება, აი ამ ლურჯ ბინდში ჩაძირულ სამყაროში ეს სხეულები, რომლებიც
რეალურები არიან და ამავე დროს ირეალურებით. ხელშესახებნიც არიან, ძალიან ხელშესახები, ისეთი რომ გმირი მთავარი კაცი კოტელი ჟარები თითქოს გაცოცხლდა და აი მე გამიჩნდა მის მიმართ რაღაც ემოციები ვაყოფით ზოგჯერ გამოდავების სურვილი ანუ იმდენად და ამავე დროს არიან ისეთი ეფემერული როგორიც არის პოეტი ნინო ეკა რომელიც არის არაჩვეულებრივად დახატული პორტრეტი მისი იკვეთება და ამ დროს არის მე ვგრძნობ რომ არის წერლისა და გმირის იდენტიფიკაცია შინაგანი მაგრამ ის არის ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი რომ თვითონ კითხველის მიუხედავად იმისა ქალია თუ კაცი იოლად მოახდენს იდენტიფიკაციას აი ამ გმირთან და მასთან ერთად იცხოვრებს ამ ნაწარმოებში და ეს ჩემი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ არ ხოლმე წიგნები როდესაც ვერავისთან ვერ ახდენ იდენტიფიკაციას იბნები სივრციდან გადასრიალდება ასე ვთქვათ კითხვები ამაზე დაინახავს გადაუხრენ სამყაროს და სადღაც სხვაგან დაიწყება ასე ვთქვათ და არა ამ წიგნში და აქ არის ეს რომ მთლიანად მიდისი და შეხვავ ცხოვრება ამ წიგნის ფარგლებში რეალურსაც შეიქმნებ უკვე ცნობილ ეფემერულსა და ამავე დროს არის ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სულ ვაპარაკობთ შეიძლება თუ არა ახლო მომხდარი ისტორიული მოვლენების მაშინვე გაანალიზება, მაშინვე შეფასება, ну ხატულად გადაქმნა თუნდაც და აი აქ არის სულ ცოტა ხნის წინანდელი რეალობის 2007 წლის რეალობა შემოდის აი ამ პოეტურ ტექსტში სულზე ხრობელ ტექსტში შემოდის ეს უხეში რეალობა რომელიც არის ძალიან ძიმე აქ აღწერილი და არის ამავე დროს არა გაანალიზებული ცუდად ასე ვთქვათ მიწიერად მატერიალისტურად არამედ მხატვრული სახეებით გაანალიზებული ამითი ახდენს ემოციურ ზეგავლენას კითხვაზე ეს არის მხატვრული რეალიზება უმძიმესი რეალობისა შეიძლება ასე ითქვას ეს არის სათაურზე ისაუბრებს და მე მგონია რომ ეს ადამიანები უნდა იბადებოდნენ სიყვარულით. უსიყვარულოდ დაბადებული ადამიანები ანგრევენ სამყაროს. ასევე სიყვარულით უნდა იბადებოდნენ სიტყვებით. იმიტომ რომ უსიყვარულოდ დაბადებული სიტყვებით ანგრევენ სამყაროს. აი ამ წიგნში არის ოცნება სიყვარულით დაბადებაზე ადამიანის და სიყვარულით დაბადებაზე სიტყვის. და აი ამიტომ არის ეს წიგნი ძალიან ახლობელი და ძალიან ამაზე მშვენიერის ფაქისი და სათუთი წიგნია და მე მგონი ავტორიც ასეთია და ამიტომ მინდა რომ ძალიან დიდი სიყვარული გამოხატო. დიდი მადლობა